გამარჯობათ მეგობრებო, დღეს თქვენთან ერთად ვთამაშობ Brawl Stars. მაგამდე ვქონდა Brawl Stars-ი დაწყებული, როგორც ხედავთ, მყავს შელი, ნიტა და ის ედგარი. შელი სხვანაირი გავხდიეთ. დიათ. წარბები იასავისფერი არ ქონდა. მოი ედგარი მყავს და ედგარი ვთამაშობ. 6 კაცი შემოვდივართ. ეს ქრაუსკინი ძალიან მაგარია. მაგარი ქრაუსკინია. შემდეგზე ასე ბევრი ლაიქები დაგვილაიქეთ და გამოგიწერეთ. არხი წინა ვიდეო. წინა ვიდეო რა. მოიავიდეთ 4 ლაიქზე და ჩემი აზრით Stumble Guys-ი უფრო საინტერესოა ვიდრე Brawl Stars-ი. ამ ბოლოს Brawl Stars-ი აღარცაა საინტერესო ჩემთვისაც. და ერთიც. გამომიწერეთ არხი და დავალაიქოთ. 4 ლაიქი გჭირდება რომ შემდეგზე ნახავთ რასაც და ორი ედგარი ყოფილი ვართ არის ადრე მისიები კვა გვისრუნდა პროფესიონალები ვართ ის სტარტრაბები გადაღეწყობა არ მაინტერესებს სტარტრაბები ჯობია წაშალოს მაიტამ აღარ თამაშობე ხო და არც მე აღარ ვთამაშობ რაიდან დღეს ვეცდები რომ 600-ზე ავიდე. იმედია სტარტრაბი და ლეგენდარი სტარტრაბი დაგვივარდება, კაი იქნება და იმ ლეგენდა სტარტრაბი იმედია გაჯეტი არა მოგვივა. ესე ახლა მაგარი მაიმუნი აქა. ეშინია ჯერ ის არა და უნდა დაიწყო. გოლი გავიწერეთ. მეწონა ვა ვერ გამომადგინეთ. ბანდები არიან. ბანდები რა, ბოტები არიან ახლა. სახელი კვლავ უწერიათ, მაინც 100-ის მერე ბოტებთან არ ვიწერი. კიდევაც გავს ბოტებს. გეთავისუფლებთ. საში გავჩერდით. გოლი გაიტანა ჩემიანმა და მევიდე. შემდეგზე ძალიან კარგ თავას გადავიღებ. აი რას ვიღებდი რატომ არ გცხვენიათ? ეხლა ვითამაშებთ სოლო შოუდაუნი დუო თუ ტრიო. მე ტრიო არ მივიყვას, სოლა მიყვას. სოლაში უფრო მევიდე. რა კარგი სკინები დაემატა ხომ არ მიღადავე. მონტი სუპერ ბამ. I could do this if I wanted to. ყუთები იმედია არ აიღებს რა თვითონ გადადგურდება. რა ის? მე მოგიგებ. შიშა რატომ? ეხლა მე რა ისანი არ გშენდა. მაინც ბოტებთან ვარ ეხლაც. სახელები კვლავ უწერიათ. მაინც 100-ზე არა. უკვე 100-ის მერე ისე ბანძე მოთავშეები შეხვდება, მერე ძლიერები და ესე განვითარდებით. მერე იმდენი ძლიერები უკვე მოვაცლებიდებ. This is so lame. ვახსა ყოფილა და ვერ დავინახე ხომ არ მეხადავები. აუ რა 16. ისე მართლაც მეწია. წაგო. ესეც მე ვაგროვებ ზეით თასების რობა. ო, 1000 ქოინი არ მაძლიერებ, მე ყველაფერს ვაგროვებ. ხო და ამ ვიდეოს დასასრულში ყველაფერს გავხსნით. ვიდრე შეიძლება 15 წუთიანი გამივიდეს ან რაცხა ესე. ვა, ხედგარ ისე მაგარი ტიმია რა. მონტში გამოვინე. რაუნდსაც მოვიგებ, ვიცი რა უკვე ეს რაუნდი მოგებული. ამ რა ბოტებთან, ბოტებთან. ო, ვერ მოვიგე? ყველა დღეს რა მეგონა, დღეს ცოტა სიცოცხლე და ბოტები არ. პოკო გადავჩა. რა დებილი პოკო. საწყარი პოკო ვიზიარა. CEO of Brawl Stars. ისედაც ტარი კაცია, ჩონჩხია. მგონას კიდევ სიკვდილი ახლდა. ო, შელის გავანადგურებს თუ სუპერს არ ვეცვი. არ ვეცვა. გაგვიხარდეს. ეხლა არ გამოვიყენებ. თქვენ არ ხედავთ იმენა ორივეს გაგანადგურებთ. იე! მეორე მისიაც შეგვისრულდა. ნეტა მეორე მისიაზე მგონი იმას გვაძლევდა, აღარ მახსოვს უკვე სახელები დიდი ხანი. ეხლა რეილი ხო? ხო, რა თქმა უნდა. ეს რაც დებილობებიცა, ამის მერე არის კრედიტი. ესაც ეს უაღრესი კროსერი. ხო, და რაცა ბევრი მაგალითად 100 გამოვტარე და ესენი რა გვეყოლება, უკვე იმის მერე მე დავიწყებ ფულების ჩარიცხვას და ეს. ეხლა იმიტას დაერხა. ვახ, ჩემი ფულების ჩარიცხვაზე და ორივე ერთად მოკვდი, როგორც ჩანს უკვე მოთამაშეებია. სოლგეს ვძე რა მოხდა? მე არ ვიყურებდი თავს ნახევრად, მე აქ თამაშობდი, უკვე ისე არ მეინტერესებდა. ამის ვერ თამაშობ ჯემებს ვიყიდე ის რაულს პას. დავიწყოთ. დავიდეთ, ო, ყუთია. ემზი, როგორ მომენატრე? რამდენი ხანია მე შევხვდი რა, როგორ იყავ? ემზი, როგორ შემენატრე? შელი, როგორ ხარ? კარგად. ყოფილი ხარ. ესეც გავანადგურეთ. წინაზე არ ვიყურებოდი და ვაიდა. ახლა უკვე ვიგებ. ყუთზე მარტივი გასანადგურებელია ეს. ხო და ვინც იცით, უბრალად ნუბი აქტიურობს, ძალიან მაგარი მოთამაშეა, უკვე ის YouTube-ის პლაკატისა გამოსახული. იდე ეკუთვნის პლაკატიც და ჩემი აზრით ეხლა 162,000 გამომწერება თუ რაც ხარ ესე. ჩემი აზრით ამის მაგივრად უბრალოდ 10 მილიონ გამომწერელი უნდა იყოს და ძალიან აქტიურობს და ფულებსაც რიცხავს. ხო და გამოვწერეთ ახე, დაულაიქეთ. ეს არის ძალიან მაგარი იუთუბერი, ამაზე მაგარი არ დამინახია. ძალიან კარგი იუთუბერია, ძალიან აქტიურობს, ფულს ბევრს ხარჯავს ისევ. ხო, ბევრს ხარჯავს ფულს და ძალიან აქტიური. თამაშებში ფულს ბევრს ხარჯავს, აქტიურობს და ამის გამო 10 მილიონი გამომწერი ეკუთვნის. იმედია 10 მილიონზეც ავა. ჯერ 1 მილიონი და მერე 10 მილიონის პლაკატი. ხო და ეხლა უკვე ვამთავრებ ვიდეოს. დავამთავრებ, ხო? ჯერ ესენი გახსნათ. სუპერ ეირი დილობა. 1000 კოინი დილობა. ჯემ გრაბი გაგვეხსნა. 200 კოინი. და სიკრეტი ნუ ვასწავლე. ხო და ვით დაგეშვიდობებით. კარგად. გამომიწერეთ არხი და დამილაიქეთ ვიდეო. კარგად.